საქართველოს პირველი არხის უნიკალური პროექტი. დათო ევგენიძე. მულტიმედიური მაუწყებლობით. ძალიან სასაცილო ისტორია წნეთში ასულის დათო. გადაცემის სტუმარია. მომღერალი დათო გომართელი. ისეთი სავსე იყო ჩვენი ცხოვრება, რა თქმა უნდა, იმ ლამაზ დღეებით, მეგობრებით, არ შეიძლება რომ ეს ერთი ცხოვრება. რა თქმა უნდა. მოუსმინე. უყურე. ჩაერთე. ხუთშაბათს 23 საათზე. დათო ევგენიძის საავტორო პროექტი. მუსიკის 12 მოციქული. საქართველოს პირველი არხის ყველა პლატფორმაზე.